დღეს როგორც არასდროს ისე ჭირდება ჩვენი ხმა ქართველებს ჩვენ სამშობლოს დღეს ძალიან ცუდ მდგომარეობაში არიან ჩავარდნილი ჩვენი პატიმრები საქართველოს სასჯელ აღსრულების დაწესებულებებში გაუგონარი შემაძრწუნებელი ფაქტის მოწმე გავხდით და თავს ვაძლევს თუ უფლებას ქართველი ქალები ერთმანეთს მივაწვდინოთ ხმა და დავდგეთ ჩვენი მამების ჩვენი ძმების ჩვენი ახლობლების solidarobis gamosakhatavat gverdit da gavaketot is rats autsilebelia shevebzolot usamartlobas usamartloba qvelgan da qvelasferoshi magram gansakutrebulat am sferoshi rotsa jalatebi martaven kveqanas da jalatebis khelshi arian chavardneli chveni zmebi amastanave kartveli khalis mandili aris dasatsavi da chven ertad unda davdget rogors fari da khmali მოუწოდებ ქართველ ერს, ქართველ დედებს, ქალებს, რომ 1 ოქტომბერს გააკეთონ ისეთი არჩევანი, რომ მომავალმა თაობამ იცხოვროს კარგად და ჩვენ არ გაგვლანძღოს და შემდეგ შეიძლება ჩვენ დასაბრუნებელი და საპატრონო არაფერი არ გვექნება ჩვენ თუ ფეხზე არ დავდგებით. ამიტომ ჩავთვალეთ საჭიროდ რომ ასე შევიკრიბოთ და ჩვენ ნელა-ნელა გაუბეურდებით, არ შევაჩერებთ ჩვენ ბრძოლას, არ მოუდუნდებით. ჩვენ დღევანდელი შეკრების მიზეზი და მიზანია დავდგეთ იმ ადამიანების გვერდით, ვისაც სულიერად ძალიან უჭირს დღეს, ვისაც ძალიან ტკივნეული და შეურაცხყოფელი ღირსება შეძის შემლახავი ტკივილი მიაყენეს. ჩვენი მიზანია დავდგეთ, სოლიდარობა გამოუცხადოთ იმ ადამიანების გვერდით, იმ დედების, დების გვერდით, ვისი ახლობლებიც იტანჯებიან ციხეში და შეიძლება ითქვას შემზარავი, გაუგონარი შეურაცხყოფელი საქციელის მოწმენი აღმოჩნდნენ და ისიგი მსხვერპლი აღმოჩნდნენ იმავდროულად. მოუწოდებ ჩვენ დღეს ყველა ქართველ დედას, ყველა დას, ყველა ქართველ ქალს, ვისაც გული შესტკივა, ვისაც ცოტათი მაინც აწუხებს ის პრობლემა, რაც დღეს საქართველოში ხდება, დადგეს ჩვენს გვერდით, აიმაღლოს ხმა, მოუწოდებ პედაგოგებს, ჟურნალისტებს, განშორდეთ პროფესიისა, ასაკისა, გამოვიდნენ და ამოიღონ ხმა და გამოუცხადონ ადამიანებს სოლიდარობა, რამე თუ თანადგომის გარეშე არცერთი საქმე არ კეთდება. მე წამებული შვილი ჩამომისვენეს ციხიდან, ზვიადი ხალვაშის დედა ვარ. მე მათ დავაპირდი რომ არ დავდუმდებოდი. დღემდე და ეს ადრე 1-2 დღის წინაც თქვი რომ მოვა ჩვენი დროც და ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ჩემი შვილი იმ ქვეყნიურ გარდასახვაში არის და მისი სული ვერ მოისვენებს, იმიტომ რომ აწამეს. აწამეს, რადგან ძალიან ბრძოლობდი. როგორ გითხრათ, ვიცავდი მის სიცოცხლეს. ვთხოვდი პარლამენტარებს, სახალხო დამცველს, გიორგი ტუღუშტრეს, რომ მინისტრად მოგვევლინა. ჩემთვის ესეც საინტერესო არის, კი მინისტრი, როცა მე მივმართე რომ ჩემი შვილი მომაკტავია და დახმარება მინდა მეთქი. დეკემბრის თვე იყო და 27 თებერვალს უკვე ნაწამების შვილი ჩამომივიდა. მე მაშინ მას დაუწერე რომ სიცოცხლის ხელყოფა აქვს ჩემ შვილს და დამეხმარეთ მე, მაგრამ შედეგი ვერ მივიღე. ამიტომ დღეს მე ვალდებულად ვთვლი თავს, რომ ნებისმიერ აქციაში გამოვიდე და ვუთხრა დედებს, გაუთხინდნენ შვილებს მის სიცოცხლეს. და ჩვენი თავის თავხმარეთ თვითონ ჩვენ ვართ და აღვიმაღლოთ ხმა, სოლიდარობა გამოუცხადოთ პატიმრებს ის წამების სურათებმა, იმ რაც ნახე ახლოხანში ტელევიზიაში, ამან ძალიან ამაღელვა და ის როგორ გითხრათ, იცით, დამიბრუნა ის ტკივილი, ის შინაგანი ბრძოლის, არ ვიცი რა. მე დღეს ჩემ შვილს ვეხმიანები ისევ რომ სანამ სამართალს ვერ ვიპოვე, მაპატიოს სხვა შვილებმა, მაგრამ მე მათთან ერთად, ამ ქალბატონებთან ერთად, დედებთან ერთად ვირბძვი რომ მოვიპოვო სამართალი. ვერ ვეგუები იმას რომ ბაჩო ახალაია მოიხსნა და აგერ იმაში არის რა ქვია, კვარიაჩი არის.
ვერვიუგები იმას რომ სტუდენტებთან გამოდის და ჩვენ ასეთი ტექნიკური უნივერსიტეტი გავაკეთე და ეს გავაკეთე ის გავაკეთე. კი, გააკეთა ბევრი რაღაცა, მაგრამ იმ ხალხმა რა დააშავა, რომლებიც პატიმრები არიან, რომლებიც პატიმრების მშობლები ვიყავით და რომ მიმართავდით რომ დამეხმარე მომაკტავიშვილის ბოლოწუთები სახში მომიყვანებთ. კი, მაშინ რატო არ ფიქრობდა ამას? Და ჩემნაირი დედები უამრავი არიან. ამიტომ ვერ ვეგუები ამ სიტუაციას და შვებას ყოულობ ამ ქალბატონებთან, გამომსვლელებთან და სხვებთან, ვისთან ვინც იბრძვის ამ წინააღმდეგობის წინააღმდეგ. რომ ალბათ მალე იყავითო იგენი. აბა როგორ თქვა ხალხმა არ მოისმინა.